პლაზმური სხეული მამა აბსოლუტის გზავნილი 14 მაისი 2021 წელი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო და საყვარელო შვილებო. დღეს მე მსურს დავასრულო საუბარი სამყაროსეული პლაზმის ენერგიის შესახებ და მოგცეთ კიდევ ერთი მარტივი პრაქტიკა, რომელიც დაგეხმარებათ იურთმედოთ ამ ენერგიასთან მუდმივად. ეს პრაქტიკა დაგეხმარებათ უკეთესად რომ იგრძნოთ ის, რათა თქვენი ცნობიერება და სხეულები მეტად შეეჩვიონ მას. ამით კი მიახლოებთ იმ მომენტს, როდესაც ის გახდება თქვენი ცხოვრებისეული მუდმივი თანამგზავრი. დავარქვათ ამ პრაქტიკას პლაზმური სხეული. ის არ მოითხოვს ღრმა მედიტაციურ მდგომარეობას, თუმცა როგორც ყოველთვის მოუხმეთ თქვენს ზეციურ დახმარებას. ხოლო აი რაში მდგომარეობს თავად პრაქტიკა. დილით, როდესაც გაიღვიძებთ, მოუხმეთ სამყაროსეული პლაზმის ენერგიას და თხოვეთ მას, რომ მთელი დღის განმავლობაში თქვენთან იყოს და აავსოს თქვენი ცნობიერება და ნატიფი სხეულები. შეეგზევნით მისი თქვენთან ყოფნა და დაიმახსოვრეთ ეს შეგრძნებები მენტალურად და ფიზიკურად. სრულიად შესაძლებელია, რომ თქვენი შეგრძნებები ფიზიკურ დონეზე იქნება საკმაოდ ძლიერი, რადგანაც ეს ენერგია მარტივად აღწევს ადამიანის ეთერულ სხეულში. თქვენ შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ხართ ენერგეტიკულ სკაფანდრში, რომელიც კანის მსგავსად იმეორებს თქვენი სხეულის კონტურებს. ეს სკაფანდრი არის ცოცხალი, რადგანაც თქვენ გრძნობთ მის თქვენთან ყოფნას მსუბუქი ჩხვლეტის ვიბრაციის ან პულსაციის სახით. ამასთან ერთად ეს შეგრძნებები შეიძლება იყოს განსხვავებული სხეულის სხვადასხვა წერტილებში, ზოგან სუსტი, ზოგან კი ძლიერი. ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ სამყაროსეული პლაზმის ენერგია მუდმივად ასკანერებს ადამიანის სხეულებს, რათა იპოვოს მათში სუსტი ან დაზიანებული ნაწილები. ის ცდილობს მათ ჰარმონიზაციას, ნეგატიური ენერგიის უცხო პროგრამების განეიტრალებას. თუმცა ნუ შეეცდებით მომხდარის ანალიზს. გამორთეთ თქვენი ადამიანური გონება და ნება მიეცით ამ გონიერ ენერგიას იმუშაოს დამოუკიდებლად. სრულიად ენდეთ მას. ხოლო რაც შეეხება ამ ენერგიის თქვენს შეგრძნებას და ჩაკრებზე, ის ყველას განსხვავებულად გამოულინდება. ვიღაცას შეიძლება მკვეთრად გააქტიურდეს მესამე თვალი, ვიღაცას კი მეშვიდე ჩაკრა ან გირჩშებრივი ჯირკვალი. ნებისმიერ შემთხვევაში მათი ცვლილებები წავა იმ ტემპსა და იმ ინტენსივობით, რომელიც აუცილებელია სწორედ თქვენთვის. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს გონიერი ენერგია მოძებნის ოპტიმალურ კომპრომისს თქვენს ამჟამინდელ და მის საკუთარ ვიბრაციებს შორის, რათა ენერგეტიკულ დონეზე გადაჭარბებას ავარიდოთ თავი. თქვენი მიზანია შეეჩვიოთ სამყაროსეული პლაზმის ენერგიას თქვენს ენერგეტიკულ სივრცეში, ხოლო სამომავლოდ კი იცხოვროთ მასში. ის არის თქვენთვის არა მხოლოდ უცხო გარემოსგან დამცველი, რომელსაც ბევრი თქვენგანი უკვე მკვეთრად გრძნობს, არამედ დამატებითი ინსტრუმენტი ახალი საცხოვრებელი სივრცის შექმნისათვის, რომელიც მოისაზღვრეს ახალი რეალობის შექმნას აზრის ძალით და ასევე თქვენი სხეულის თანათანობით ტრანსფორმაციას სინათლისებრ კრისტალურად. უნარი შეინარჩუნოთ სამყაროსეული პლაზმის ნაკადი, გახდება თქვენთვის სულიერ გზაზე გადადგმული დიდი ნაბიჯი და ამასთან ერთად მოგცემთ საიმედო დაცვას თქვენთვის უცხო მესამე განზომილების პროგრამისგან. ეს ენერგია არის ის ხიდი, რომელიც აერთებს მესამე განზომილების სამყაროს მეხუთე განზომილებასთან. მის ნაკადში თუ იქნებით, თქვენ ვერ შეძლებთ მეოთხე განზომილებაზე დაბლა ვიბრირებას, ანუ თქვენი აზრები, ემოციები და მოქმედებები საკმაოდ გასცდება მესამე განზომილების საზღვრებს. სწორედ ეს არის თქვენთვის აუცილებელი. როდესაც ჩემო ძვირფასებო დამიყვარხართ განუზომლად, მამა აბსოლუტი საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გოჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენი დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.